Let's go, boy! ზიმა, მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი წამყვანი ზიკო ვარ და დღეს ჩვენ დავარეაქტებთ PvP B2B ბეთლის რიგით მეორე ბეთლს, მეოთხედფინალების მეორე ბეთლს, თოლო ენჯელაი vs თაირო ვენტუსა. ადგილზე გეტყვით, რომ რა თქმა უნდა ვიყავი, მიკროფონების ხმა რა თქმა უნდა გათიშული მქონდა, რომ უკეთესად მომესმინა. ერთადერთი რაც ვიცი არის ის, რომ ერთხელ ან მაქსიმუმ ორჯერ reload-ი მოუწია თაიროს და ვენტუსას, თავიდან დავარილოუდეთ მეორე რაუნდი თუ არ ვცდები. Crowd control-ს რაც შეეხება, როცა თოლო და ენჯელაი ბაზრობდა, მაგ დროს უფრო ხოდზე იყო კრაუდი ვიდრე ვენტუსა თაიროს დროს. მაგრამ ვნახოთ დამონტაჟებული რა მივიღეთ და რა გვაქვს დღეს. კაი, პრინციპში ეგ არის, ამის შემდეგ თქვენ გელოდებათ მამაფლექსის ტრეკებზე რეაქტი, დიდი ალბათობით ხვალ და ხო, პრინციპში მეტი ისეთი არაფერი. გავეშვით. პირველი რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური! ბიჭო, ეს იცი ვინ არის? რომელი, მახინჯი? ხო. ვინ? ეს ერთხელ უკვე მოტყნული მყავს. ხო და ოლს არ, ეს რა მოგატყნევი? რავი, თრალი ვიყავი. თრალი იყავი? წლეს ოლს? აუ, წავს კი არა, აი მე მოგაჭამს. მოგაჭამს, ანუ იძლევა. იძლევა, ნახე შენ თვითონ. ეი, კამანამ სქილები გადმოალაგა, ამ ორმა ეგრევე რატო გაბაგა? გადამახიათ მე თქვენი ბანდა, პირველი ბათლებია კამერასა და ამ ორი სამება იქნება ბრადა. აწევი ბიტებზე ჰაერს წვავს, მაღალი წნევა ამაინად რა მინდა ფლოუები არქივიდან და ექან ეგ დანიდან შეკიდე ხონიდან დაინახავთ როგორ ამოგაგდებ ფლოუდან. მერე გაგიშვენ ფუკა, შენ PvP სუკა და მიდექი უკან, თორე გადაგბუკავ და გეჯავშე გზღუდავთ, არ ჩავაგდე ხუსა, მე სად გამექცევი ხედავ ენჯელაი ბუდა, მე დავჯექი რულთან, არ დამენახო წრუხთან, გადაგდელავთ ბიჭო ნაბასივი შეგისრუტავ. ჭუჭუ არ გაწელო თქვენ ორმოზე გავშლი სუფრას. თელოდინა დღիր და ერთ დღეში მოვიკლავ მუხას. მუხას დაიტაკეთ ბოჩოლებო ჩუმად. თუ დაგჭირდათ ფულა. არ შეირგე ერთი რაუნდით პატივი როგორ იცი ჩემი ბრალია და გინდათ ლატვიში არ მოგეცი. მე მაშინ ვწერდი და დავინტერესდი ამ მუსიკით. ეს არ შუა ხონის პარკებში დარბოდა ტრუსიკით. ყველაზე მარტივებს რო უდგები BDM-ში არ ხარ თესლი ბრო. ამისი არ ვიცი მამეთ ვაფშე არ ვიცნობ. აიდი შევეცი ეს ქათამი გამაცნო. წავიმღერეთ ბიჭო ყლე არავი წაიღოთ. ეი, ვამპირი მწოველები ბიძე, წოვა გევასება და გვეკიდეს სიზე, ო, ო, ვისი განია ვიძე, ვეთლი უნდათ გვეხვეწებიან მომე, ო, ცხო, ცხო, მომე, ო, ცხო, ცხო, მომე, ო, ცხო, ცხო, მომე, ო და ჩვენს ახლა პირში უნდა მივწე. ვიცი პონტის გამო ბიჭო რამდენ წლეზე ადიხარ, შენზე ვიცი საწნაურო თურქეთში გადადიხარ. თუ არ გინდა რომ ვიცოდეთ თქვენგან ინფოს რას ხვირით, სტამბოლში რო იყო ჩაისვამ და პიდარასტი. იმსა ვაჟკაცებენ ვიცი ფლოუ ფლოუს ბიძები. იმ უტელს ვიცი ევასება უმცროსი ბიჭები. გოგომ სხვა რამე იგულისხმა ეს თვითონ ამგარა. ის მილფი არ მოგცემდა შენ რო არ იყო პატარა. მოიყვანა მოსატყავად შეკმა ეს ფიონა. ვიცი სულ გინდოდა რომ მოგეტყა ჰერმიონა, მაგრამ ყველა გითამაშე წინ და არავინ გაძლევს. ელოდებით ერთმანეთს ვი როდის რა სიტყვას გასცემ. ამათ ბრუტალურობაზე მგონი გადავამეტე. ეს რო იმას ალბათ ესე ძახი წყალი დაკეტე. ვენტუს ვიცი გააძრობა მდენი ჩური რად გინდა. იმ დღის დედა მომწყარ შენ რო ვაფშე ტრაკზე აგიდგა. Right now put your motherfucking hands up. Beat drop ახლა ყველა ხელი მაღლა. Dance floor ჩვენია ეხოდები ძველია. ხო და თქვენ კიდე ბიჭო თავი ჩახარე დაბლა. რაუნდ. ღმერთო ჩემო! ბიჭო, ერთადერთი რაც მინდა ვთქვა არის ის, რომ რთულია ძმებო, აი 1200-1500 კაცში გამოსვლა და ბაზარი როცა გამოცდილება არ გაქვს. რთულია ძალიან. მე მაგალითად თოლო ენჯელაის ერთად ვერ წარმოვიდგენდი რა, მაგრამ ნუ ოკეი, წყვილია. დაწყება არ მომეწონა, ბევრად კარგი იუმორი შეიძლებოდა დაწყებაში ყოფილიყო. ბევრი რაღაცნაირი ისეთი სიტყვა იყო, რომელიც თავიდანვე არ უხდება ბეთლს, იძლევა და მოგაჭამს და რაღაცეები. როგორც ცალკეულად როგორც არტისტები, თოლოც კაი იყო ძალიან BDM-ში. აქ თავის ნიშა ამ ბიჭს. ენჯელაი როგორც კი პირველივე დღეს მოიგო სამი ბეთლი. ანუ ერთ დღეში ხო არის რამდენიმე ჩაწერა არის ერთ დღეში რა. სამი ბეთლი ქონდა ერთ დღეში და პირველივე დღეს 3-0-ით წავიდა ტიპი. ანუ აქვს რა ამ ძმას იმის შესაძლებლობა, რომ ძალიან მაღალ მწვერვალებზე ითამაშოს და ეგ სიტყვები შეგიძლიათ დაიმახსოვროთ. ხო, სხვა ისეთი არაფერი, პირველი რაუნდი ეს ეხა მოვიხიბლე ძალიან თქო და გადავირიე და ვაიმე რა კაი რაუნდი იყო თქო, არა. ნახოთ თქვენ თუ სადაც. არტისტები! ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური! აი ჭიხაჩი მაშე. ია. ენჯელაი, როგორი ზეციურია, როგორი მითიურია, როგორი მაგიურია. თოლოვაი, აქაც რო დანძრეული აქ როგორი მისტიურია, როგორი ტრაგიკულია. ენჯელაი ქვია ვიზე გავხარ პროჭას, ფეიქ ანგელოზი მეცი დანჯა მომყავს. შენ ხარ ბანი, შენ ხარ კამი, შენ ხარ მოსკა და მუღამე ბიჭო, მე სულ ჩემი მომაქვს. შენ ბევრს ოცნებობ და ეგ ცხოვრებას დაგიმახინჯებ. შენ როგორც აწყობ, ეგრე არ ხდება ბევრი რამ აგირებ. შენთვის უკეთესია მე რო შემხვდი ჩემი ჩაიგებ. შენ ძალიან ყლე ხარ, შენ არ გებაზრები, ამას ვარ იგებ. თუ გინდა გამათი, სამი რაუნდი გაჩვენ და კარგად მოგალათი, მე ტვინი მომეტყრე შენი არასწორი ლაპარაკი. ამას რეპერი გონია თავი გოგო ფოტოს უღებს, ამბობს ყავს პირადი პაპარაცი. ამ პროექტის ორი მუტლის ორი ულტრა პრო მაქსი აპდეიტ, ეს უკანი მოსკა, ეს კიდე კამიზე, სქინი, ეს იმაზეც არიელი ღრიალი ენჯელა, ვოი, ამას კამიზე კაი ხმა აქ, მაგრამ კამიზე კრინჯი. ხო გიყვარს თურქულები ვარ კურდალი დიდ გიჟი. დღეს მაინც გაიხადე ეგ მამა შენის ჯინსი. მახსოვს არავის გვინდოდა ბეწლაობა იმ რინგში. პრეტენზია ქონდა შენ კიდე კვლას ყლეგ რო პირში. რასაც ბაზრობს თუ ფარსია სახლში და ბუნდი გადატენილი სტუმარშია. არ მევოსება იქ მიმიკრები შენ მიმიხვდები თემა რაშია. შენ არ გეტირა მაგის გამო მთელი პროექტი ჩემთან ვალსია. მე შენ მუსიკით გაჯობებ შენ რო უზრდელი ხარ არ ჭრი შენ რაზე ბაზობ ბიჭო აბა ვნახო დღეს ვინ გარბის შენი ტონი გააფუჭებს ამ ბიტს. შენ შენი აკეთე მარკეტინგს ყვებავს ეგეთი მე ვარ გავიგებ და გიხევთ მოლი ამაფიშებს და პირას დღეს უფრო ფიჭებ გაგიჟებს და დღეს ამბაში სტონი ორ მაკალისტრის ეცადეს ვერ ამარიდეს თქვენი ბაზარი კაპიკის მარტო ფლოუ როდის მიმართებ არიგებს არიგებს მოსკა პაიკებს სემიფინალში დამიდგე შევასწავლი დიდ ნაბიჯებს აფუსი ბიჭებს რაუნდის პირველივეზე ჩაიჭ ვიც აბლატავა პროექტმა პირველივეზე დაგვიგდეს. არასწორ ადგილამდე მიგიყვანათ მაგ მარშრუტმა. ხო თქვი დაგენძრევა დაირო თუ დაიფუშტა. ჩემი საუბარი მძიმე თქვენი მარტო შუტკა. კამი იცოდე გაჯვამთან მახონის მარშრუტკა. შენ მარტო ყლე გაქვს პირზე და მე გებეთ რა ეს. შენ ბახვა და გახვედრეს და მე ორიჯინალ ქურთა. შენ მენტალურად ვერ გაკაჩავ გამატარე შენ აიდოლებს ამის მერე მიღწევები მოვუკნა ურტყავ წლებს ბილიკებს ვარდები როგორც მიგიღეს და სვეტო მე ტიტირებს იქ თოლო ვერ იციტირებს მესიჯი შენ ფეიქებს თურმე მისის მაკაცი წერ დღეს აქეთ დაგასტეიქებ პინოს პრინცია ფეილებს. შენ თუ ფიქრობ ჩემზე კაი გაქვს პანჩი და ფლოუ რეფერენსები ბროუ მოგიწევს და ამ მტკიცუ აგირევს ტვინს გარშემო ეს ქაოსი კრაუდ გამარჯობა ეს არის PVP flow. ბიჭო, რანაირად შეიძლება იყოს ეგრე, რომ არც ერთ, ანუ პირველი რაუნდი, კაროჩე, არც ერთის არ მომეწონა რა, არც ერთი წყვილის პირველი რაუნდი არ მომეწონა. გამაუშვ. ვენტოს უნახავს დავი გინდა? ვენტუს დაიროსი თამამე მომეწონა რომელი ხართ მამალი მოუძებნო ჩიზოიდებს ამალი ეს კაილია ეს ტიმოთე შალამე გამყარე ლოს ანჯელეს არ ვაპირებ მე თქვენ ორი სატანას იცოდე რომ არ ჩავხედავ მასალას იცოდე რომ გაცხენინე პატარას წილისი შენ თავს ნუ ებაზრები გიჟი არ ხარ და თუ გინდა გიჟო და მენახე მოდი სად ხარ თქვენი ვითომ რეპერობა ყელში ამოვიდა ნახველი ვით გადაგაფუთხებ და ჩვენ ხართ ბანდა. შენ ხარ ბაზი მართლა შენ კიდევ ვის ბაზავ გაგაყენებთ კართან როცა დამინახავ წელში გაიმართეთ ტმები გაისწორეთ იქონიე ცდილობა თორე იცოდე გადაგპარსავ. ვინა ბიჭო მანიაკი შენი ხასიათი ლობიანი შენ ჯამ გადაგეჭამ გაგაყოლებული დაში არც ერთი ხარ ვერ იქნებით არტისტები ბიჭ. შესტით ვერ ქმნით თქვენ სტილს ამ საქმეს შეშვით. ნიმში თუ გაიჭედე გამოიძახე ვენტო. ხელის მიჭერა თუ მოგინდა. დაურეკა ვენტოს. ხელი როცა დაგეღლება დაურეკე ვენტოს. თქვენ ორს კიდე ორს დავამატებთ ბოლს. ვტეხავ ამათ ბონს დამიძახე ჯონ ჯონსი. ხედავ ამ გონორს მაგრამ არ გავუშვებ შორსი. გაუწიე ტონს მერე შეიცვლი შენ როლსი. მოეგებით გონს ასე ვერ გახვალ თქვენ ფონსი. ვერავინ შეძლებს რომ დააშოროს ხვიჩა და გოჩა. ეგვიპტეს ვენეციას ერთად ავიღებ.. ვიგებ და მორჩა. შენი პეტის ირონია გაგახსენო დაიცა. სადაც მე შემხვდა ეს ფეხი დაუსვა და წაიქცა. პროსტა უთხარი ამან მაიკა მართლა ჩაიცვა. კაი ჩემზე ფიქრი არ მოგიწევს რა წის სამი თვე. ვიცი გამოიცნობ, მაგრამ მაინც დაგაბაითებ და მაინც ამ კაიფს ვერაფერს ვერ შევადარებ. გინდოდა ფლექსი, გინდოდა ჯიბი და მერე გაგახსენა ცალკე. დაწერეთ ვერსი, მოირგეთ ფიტი არ გეზინათ გათენებამდე, ძამდე. მართალი დავდივარ რამდენი ბოზი გამეჩნდა გზაზე, მე კიდე ხოჭზე ხაზზე. კედლებს მიმართვა მარტივი და ყველამ უნდა გაიგონოს. მუსიკალური ვარ და მუსიკას ესმის ჩემი. დღე პირველი ამ სცენაზე უნდა შთაგაგონოთ. სადაც ვდგავარ მე იქ გამოვრიცხეთ წაგებები. ისეთი არაფერი არის დაგაჯერთ ორივეს ბლუზზე მათ წონზე. ამას რო შევხედე ახლოდან მაგარი ყლე არის ეს ამის ფონზე. დროზე ვეგანი მოვიდა გონზე. ეს არის ჯორები ვეგანებს დაგაჯერთ ხორცზე. ისე პროექტს თხოვნა პროსტა ბეთლი აიხონ. ამის ბეთლი მე წავაგე რომ ვუყურე მაგიტომ სიმწრის გამო შეიყარე უკან პერეცი. ყლეზე ვინც დააგინოს მე იმის პირში შევეცი. მეორე რაუნდი! კაი, სანამ მეორე რაუნდზე გადავალთ, ეს ოდნავ უკეთესი რაუნდია პირველ რაუნდთან შედარებით. ჯერჯერობით, ბიჭო, არ ვიცი როგორ მიდის, როგორ მიმდინარეობს ეს ბეთლი. ალბათ ყველაზე უცნაური ბეთლია, რაც მინახავს. რო ვერ ვიგებ, ვინ იგებს. არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური! შენ რა შემეცი ბლյად? წავაგე ბეთლი და მაგიტო არ მოგეცი ხმა. რას მირეკავ წარა-მარა? შენ იმას იბაზრებ რაც მამას უნდა. შენ იმას გარითმავ რაც მამას უნდა. შენი ქითქები სადაც მამას უნდა. შენი რეფერენსი არც მამას უნდა. არ გიხდება შენ ლივი სანდელს. ქალი ვით რატომ იჩითავ ჯიმას კანდალს? წადი შენი ბოსი გეძახი. დადეს შენზე ფსონი ვერ დასვე. ჩემი რეფერენსი ძალიან გაწვეთილი, შენი სტილი არ არსებობს მამა ფლექსის რიმეიქი, ოღონდ ბანძი, ოღონდ ძალიან ცუდი. რამე რასაც მოგაქვს რეფერენსი უნდა თავის აზრი, მაგას თავის კონტექსტი უნდა. ცოტა ტონი და ბრაჯი, ეგრე გააფუჭებ ბიჭ. შენ თუ ჩემთან სეზონობით მე ჩირჩები კომაში. შენი ყური მატყუ არ შეყავ ხარ შენ სტომაში. შენი ცხვირი ძალიან პინოკიო ყველა საქმეში. თვითონ ამდენადად ბევრი შეიყო. თვითონ PvP სასადილო ქეიფო. თვითონ წვეთა ყლე. ბანს. არაფერია! რილოუდზე, ზიკო! ამ რილოუდზე მქონდა საუბარი დასაწყისში, ამის შემდეგ კიდე ერთი რილოუდი მოხდა, არ ვიცი ჩასმული არის თუ არა. ნუ მაყურებელმა უნდა იცოდეს ყველა შემთხვევაში, რომ რილოუდი მოხდა, რომ მერე ვიღაცებს კითხვები არ გაუშლიდეთ, რომ აი ესენი უფრო კარგები იყვნენ კაცო, აი როდის იცით? K-ს და ჯიუნას ბეთლი გახსოვთ ალბათ, აკაპელა. მანდ დღემდე ძალიან ბევრი ადამიანისგან ვიცი, რომ აი K-м მოიგო ეგ ბეთლი, K-м მოიგო ეგ ბეთლი, K-м მოიგო ეგ ბეთლი. ადგილზე ვინც ვიყავით, მანდ ადგილზე ვნახეთ, რომ K-ს პირველი რაუნდის ნახევარი არ უბაზრია საერთოდ. არ ვიცი ეს ტექსტის დავიწყება იყო თუ რა იყო, მაგრამ reload-ი ძალიან დიდ გავლენას იქონიებს ყოველთვის ნებისმიერ რაუნდზე. ეს აკაპელა იქნება თუ PvP flow იქნება, არა აქვს მნიშვნელობა რა. Reload-ი reload-ია და ალბათ როგორც აი UFC-ში როგორც არის ნოკაუტი და ნოკდაუნი, ანუ იგივე არის აქაც რა. კაი, წავედით. შენ რა შემეცი ბლյად? წააგე ბეთლი და მაგიტო არ მოგეცი ხმა. რას მირეკავ წარა-მარა? ტუ ტუ შენ იმას იბაზრებ რაც მამას უნდა. შენ იმას გარითმავ რაც მამას უნდა. შენი ქითქები სადაც მამას უნდა. შენი რეფერენსი არც მამას უნდა. არ გიხდება შენ ლივი სანდელს. ქალი ვით რატომ იჩითავ ჯიმას კანდალს? წადი შენი ბოსი გეძახის. დადეს შენზე ფსონი ვერ დასვე. შენი რეფერენსი ძალიან გაწვეთილი, შენი სტილი არ არსებობს მამა ფლექსის რიმეიქი, ოღონდ ბანძი, ოღონდ ძალიან ცუდი. რამე რასაც მოგაქვს რეფერენსი უნდა. თავის აზრი, მაგას თავის კონტექსტი უნდა. ცოტა ტონი და ბლაჯი, ეგრე გააფუჭე ფიქრს. შენ თუ ჩემთან და ჯემ კომაში, შენი ყური მატყუ არა, შედიხარ შეცდომაში. ჩემი ცხვირი პინოქიო მუდამ სხვების საქმეში. ყველის დამჯახ იყო თვითონ ძალიან შეიყო PvP სასადილო ქეიფო. ჩემ ხარზე შენ გულისხვე და შენ ხარზე ფიქრები ვით მაქვს. შენ მომიგები. ვიყენებთ ბოლო რილოუდს? ოკეი. შევქმნათ ხმაური! ეი, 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 როგორ ისმის, როგორ? არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ! თავსი მოგეცა შეგეცვალა ცხოვრება, გეხდინათ ოცნება, გიტაცათ ბოდვებმა, ფასი ვიცი მშრომელთა, მაგრამ არა მწოველთა. რამდენიც არ უნდა წეროთ, ეს ვერ იქნება თქვენი გეი. ეი, როგორ ველოდებოდი მე ამ დღეს, როცა გავაჯერებდი ამ ორ დღეს, მაიკ ნაჭები მოუნდათ სექს, ეს გათავისუფლეს პირს გაუღებს, თქვენი ვერ გავიგეს გეს, დავიდე ქვილები ვიფერხავთ მოგების გამო ნუ დამატებ გებს, თორე იცოდე სახეზე დაგაბიჯე. რო იცოდეთ ეს ესე ვერ აკეთებს და ბაძავს სხვებს. განახვალ lean back ვიტოვებ space და ფოფო კი არა გვანახეს swag. დავდივარ fresh, ბიტებზე rain და დაგტოვებ სოლს. გინდოდათ fame და გინდოდათ cash, გინდოდათ სეზონი თავი ხო გეგონათ best flex. შეგიდევთ მარტო give me your best, painless დავდივარ give me your stress. ამ ორზე თესლი ვინ არისო გეს, ბავშვებო ნუ ეთამაშებით ეს. ბავშვობიდან არ მავიწყდება დღეს, სიცოცხლეს ვაჩუქებს მეს. ქუჩაში რო ვნახოთ მე, ხარ ყველას დახმარი ვიწვეთ, ხარ არ მინდა ფეხები გამივოვარ, ფეხებზე პერები მე ვარ ეგ სარკეს მარტო რო ჩემი ვიხარ, პატარა ბულკია მაწოლისთან, ახლავს რაღაც ახალს ერწავს აბავს, ვისაც აბვას აძლევს, რო ვერ გაჩავს, მაგრამ მეტი რა ქნას ეს გას და ქაჯობს. მიმართვა ბანდოს, მიხედე განდოს, გონება ჩართოს, ეს საქმე გვანდოს, ბიტებზე თოლო ახალა გაგართობს. თაირო, ეტუსას ნაირო, ბანძო, გინდოდა ანდერი გავიგე, მოვიტანე ბარი ბარში. დაგმარხავ ფულს გადამიხდიან და მერე ეძებე თვითხები თავიანთ სახლში. რიგითი ბაბიდი ბიბიდი ბუ, ენა ბლუ კამანდა სად არის გენგე? ბილიკი ბნელია მოვედი შუქი, განათებს სახეზე მოიცა ფლეშბექ. არ შემიძლია რო არ დადო ბენგერ, როცა ბიტი ჩაირთვება ახლოვდება danger, შენ კიდე მაქსიმუმ აბელა danger. გინდოდეს გენგ ბენგ, ბიჭო მერიდენ. ენჯელაი პერი მე ცალი ვერებს ამ ლიდერებს თუნდაც დანარჩენებს ხედავთ გამჭვირვალეთ ყველას და ვერ დამაჯერებთ, თვალ თქვენ გამაჩერებთ ენას არ აჩერებთ, სანამ გააგრძელებთ ცხოვრებას მიღმა ამ კედლების იცოდეთ ერთი რამ. თქვენ ხართ ბანძილებ ტოპები ვით გინდათ გქონდეთ მეტი, მაგრამ გაქვთ ერთი რამ. დაიმყარი ევერესტი, გამოყვა თაიროს ნესტი, იცოდე ისწავლე ტექსტი, შეიცვალე მალე ჟესტი, იცოდე ნერვები სადა მაქვს, მაგრამ ერთი თვეა მადა მაქვს, თქვენ ილეში მე ხო თადა მაქვს, მაგრამ მოვიშორებ დავმახავ ამაყად. პატივი მიაგეთ ყველამ სონა იყოს ვენტუსა და თაიროსი, ვენტუსა 3 წელია მე მუქრება ნაცარში ვარდება კოვზი, თავი მგონია ვარ გრიშა და რამდენჯერ ვიხმარე შუბლაზე მოვსვი. მიდი არ ეყოფა თაირო ამას და ახალმა იტანა ეს რო იძახ და ხომ მოვიგებ თუ ესა კაკუნებ და ხეზე, ისე გიყვართ ბიჭო ვიცი ახლაც ფიქრობ ტყუილად გაგვირბიხართ მოკვდები თქვენ ოფლიანები, თავზე გადაგაფსიდო ხეს დილის უნიტაზები. ვიცი ვენტუს როგორ გაბოსდი, მოგიჭირა ვიცი გოგოებს რო ოცლარებს ხოვდი, ახლა დაგანახებთ ყველას თაიროს დისფუნქციას. დღეს შენ არ გაგიმართლებს მე ზვევასები რუსიას. რა! ეს კიდე აი ნორმალური რაუნდი იყო შედარებით. აი უფრო ბოლო რაუნდისთვის შევქმნათ ხმაური! მესამე რაუნდი არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! ია. ია. ეი. Stop that down, დავყარე კარტები ცხოვრებამ გაშალა, ფეხი მაქვს შახში და მაინც ვერ გამშალა, მე რასაც ვიბაზებ შესნია აბარა, რა თმინდა ვერსია ურადი დაგფარავ, გიყურებ იცოდე სახეს ვერ დაფარავ, ასაკი იზრდება შენ ჩემი პატარა. გინდოდა თაირო, მიიღე თაირო, მინდა თაირო, ბიჭები გაყარა ეს შენი სიმღერა იცოდი ერთ, მაგრამ იმდენი კითხი რომ ექნება გატანა, იკავები მესმის ჩემზე ეს ნაბოზრები და მასკარადი და ნახუი ბიტიებს უდარაჯე და ნამად უწევ როცა უნდათ მაშინ თუ პოზური იდეებით ვარ თავში ეგრე მოგება მჭირდება რა. ეგრე მოგება გჭირდება შენ შენთვის ეგ ორი ხელი ძალიან სენსეიშენალ იყო ხელები. მეფის თავზე შემოდება გაოცება და გამოკვლევება ერთი იყო. აგულიანებე თანამშრომლები ხო მეფესგან მარცხენა ხელი მიიღო. მარჯვენას მიიღებ ჩემგან მოწიელოყა ფუშებ ვაზელინო ჰაჩუ. მაიკროზე მითხრა მერე მე მთხოვა ჰუდი. დიჩი მაკაჩავა სახეზეა მიიტყული. დიჩი რო ვახსენე ეხა მოსკვა მიტყული. მოსკვა ვახსენე ვინ არის განაწყენებული სახეზე გეტყობა შური თქვენი მეგობარი შური დღეს ვერ გაგათრევ ჩვენ გინდოდა სიმღერა გინდოდა ბოხი თქვენ მიიღებთ ორივეს მანამდე კითხვა მაქვს როდემდე გაკაჩავ სიმღერით გავარტყი სიმღერით მოგებას თუ მაგ სიმღერაში ასხვისი სიტყვები შეხედე სადამდე მიხვედი არ შეისმინა პინო მე გლოცვა გამოისყიდა შეცდომა აი ეს ბიტი რომ მოგცა. შენ თუ ბოხი გინდა დახვდება, თქვენი ზღაპარია დაურდება. შენ კაცე გინდა რომ გაუჩერდე, მაგრამ ჯერ ისწავლე განთება. ნიშმი კამერის წინ დაგდე, ბიში აღებასაც დახვდება. ასე უნდა ბიჭის დამტვრევა, ასე უნდა ეგოს დამსხვრევა. ხანში ბიჭმა მუტელივით მჭორა ზურგს უკან არ მჩვევია ბოსური ხოდები ავდგე ზურგს ურთხა მე მაგ შენზე დიდი ეგო მაგრამ თავზე არ ვიჯვამ ბიჭები რო პატივს გცემენ სათითეს რას იპარავ რაც არ უნდა ეცადო დაფარო მანერა ასარკე ვიცი გეშინია წავიკითხე ბადილანქუაგე ისე მე ვასება სიმართლე რომ მეკუთვნის ეგ თასი შენო ჟიურიში დაგაყენონ გერქმეო და კასი. იმ დროვი მენტოლ არ გინდა რენტგენ სარკეში წერს ვითავს წერ და სხვებზე რომ მანი გვინდა ჩვენ არ გვინდა ბეთ რომ დროს ყველა ტრეკში ახსენებ შენი ჰუდი ფეიქ სეზონიერ არის გეიმ შენი 4 3 3-დანაც დაგაფეიქე სამაზრო არაფერი სფეროში არაფერი ქნა ეს არაფერი შეუძლია. მე არასდროს საუნდს ვტრევ ჰა და ინატრებიც არ შევყვე ეგეთი მაგ ტემპერი ვცეკვე უკან ცეკვე მერიდეთ პირში არ შეგრჩეთ გახელსას თავს მარტო პინუა შეკეთ რაიმ შენ არა დავანახებ შემდეგ მე დავჯექი მაგიდას და თქვენ აქედან ნარჩენები რჩება ეს დაგიდასტურებს რომ აქ მე უკეთესი ხედვა. 50-50 არა ყლე ეგ ბაზარია კვდება. შენ რისი გჯერა რომ საშალონ ბეთლი თაირო ტვინში შეგრჩება პროსტა გაქვს წუწენ უგონია ომობანა. შენი და ქალი ნუ მსტალკავს გადაეცი კმარა. ვისთვის პროსტა გახურება ვისთვის რემონტადა. დღეს მეორედ მოტყრა ვეტომ ლუკა თოლორდაბა. Yeah! პირველი ჟიურის ოკეი, კაი. რა იყო კარგი? კარგი იყო, რომ წყვილში ვნახეთ თაირო. კარგი იყო, რომ თოლო ენჯელაი ვნახეთ ვაფშე. ანუ ძალიან ცოტა ალბათ კარგი სათქმელი რა. და უფრო მეტი ალბათ ცოტა ისეთი შენიშვნის მსგავსი რა. თოლოს ბევრად მეტი შეუძლია. იცის აქ, თვითონ თოლომაც იცის და ძალიან ბევრმა ადამიანმა იცის, ვინც ესწრება აქ, დარწმუნებული ვარ. ენჯელაის რამდენი შეუძლია თოლოს, იმაზე ორჯერ მეტი შეუძლია. ეგეც ვერ ვნახეთ აქ. ვენტუსას წინა ბეთლები უფრო უკეთესი ქონდა, BDM-ი უფრო უკეთესი ქონდა, მაიკლასთან უფრო უკეთესი იყო, ვიდრე აქ. თაირო რეგულარულად ბოლო პერიოდია, არ ვიცი, ძალიან ახლოს არის ხოლმე ძმა გამარჯვებასთან, მაგრამ ხელისშემშლელი ფაქტორები არსებობს. ბევრი თქო ვერ ვიტყოდი რა, თითზე ანუ ხელზე ჩამოსათვლელია ეგ ხელისშემშლელი ფაქტორები. ეხა ესე როგორც უყურებ რა, შეიძლება საერთოდ არ არის ხელზე ჩამოსათვლელი. საერთო ჯამში არ ვიცი, იქაც ადგილზე ალბათ ეგ გადაწყვეტილება მივიღე, რაც ეხა უნდა გავაჟღერო. ჯერჯერობით მეოთხედფინალების ალბათ ყველაზე სუსტი ბეთლი იყო წესით. ვნახოთ თოლო ენჯელაი როგორ იასპარეზებენ ნახევარფინალში. არ იყო ეხა ეს ისეთი ბეთლი, რომ აი აუცილებლად ერთმა მხარემ მოიგო, მაგრამ ნუ შეცდომების ხარჯზე მივიღეთ ის შედეგი, რაც გვაქვს. დაველოდოთ თოლოს და ენჯელაის უკვე ნახევარფინალებში. თქვენ კიდე არ გავიწყდებათ არხის გამოწერა, ამ ვიდეოს დალაიქება, კეპები თუ გინდათ, კეპკულტურა არის აღწერაში და GShop-ი საუკეთესო კომპებისთვის. ეს ვიდეო დაალაიქეთ, ხვალ დაელოდეთ მამაფლექსის რეაქციას. მადლობა, თქვენ უყურებდით ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი წამყვანი ბაშია ჩუკი ვარ, მომავალ შეხვედრამდე.